ჩრდილოეთ ოსეთია მოზდოკის სამხედრო აეროდრომი, ის აეროდრომი, რომლიდანაც 2008 წელს რუსეთი საქართველოს დასაბომბად მოიერიშე თვითმფრინავებს გზავნიდა. გასულღამეს უკრაინულმა უპილოტო დრონებმა 1000 კილომეტრით დაშორებული მოზდოკის აეროდრომი დაბომბეს. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ცნობით და ამის პარალელურად ჩრდილოეთ ოსეთის რესპუბლიკის მეთაურმა სერგეი მენიაილომ საკუთარ ტელეგრამ არხზე დაწერა, რომ რეგიონში, კერძოდ მოზდოკში, ჩამოაგდეს სამი დრონი. მისივე ცნობით სამიზნე აქ მდებარე სამხედრო აეროდრომი იყო. მენიაილო ირწმუნება, რომ თავდასხმას მსხვერპლიდან ნგრევა არ მოჰყოლია. 22 აპრილის თანამგზავრით გადაღებული ფოტოების მიხედვით მოზდოკის სამხედრო აეროდრომში იდგა 6 ცალი სტრატეგიული ბომბდამშენი Ту-22М3 თვითმფრინავი, ასევე 4 ცალი მოიერიშე Су-24М-ი და სხვადასხვა ტიპის 10-მდე ვერტმფრენი. უცნობია იერიშის მიტანის შემდეგ რუსეთის ავიაციას რამდენი თვითმფრინავი ან ვერტმფრენი გამოაკლდა. უკრაინული დრონების თავდასხმის ობიექტი მხოლოდ ჩრდილოეთ ოსეთში არსებული სამხედრო აეროდრომი არ ყოფილა. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, რომ გასულ ღამეს მათ დრონების თავდასხმა მოიგერიეს ანექსირებულ ყირიმში, ბელგოროდის, როსტოვის, ბრიანსკის, ტულისა და ასტრახანის ოლქებში, ასევე კრასნოდარის მხარეში. ტელეგრამ არხების და უკრაინული გამოცემების ცნობით, უკრაინულმა დრონებმა ასტრახანში ახტუბინსკის სამხედრო აეროდრომი დაბომბეს და გაანადგურეს თანამედროვე Су-47 მეტი ტიპის რუსული მოიერიშე თვითმფრინავი. ევროპული და ამერიკული შეიარაღებით კონტრშეტევაზე დაწესებული შეზღუდვები ნაწილობრივ მოხსნილია. უკრაინამ ამერიკული ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა ჰაიმარსით ოკუპანტის ტერიტორიაზე შეტევა განახორციელა და რუსეთის S-300 ტიპის სარაკეტო სისტემები გაანადგურა. ხარკოვის რეგიონში რუსეთის ბოლო თავდასხმამ დასავლეთი და ამერიკა დაარწმუნა იმაში, რომ უკრაინა სჭირდება მათ მიერ მისოდებული იარაღი არამხოლოდ საკუთარ ტერიტორიაზე თავდასაცავად გამოიყენოს, არამედ უკრაინას სამხედრო მიზნების განადგურება საზღვრის მეორე მხარესაც უნდა შეეძლოს. გასულ თვეში რუსეთმა მასიური სახმელეთო შეტევა დაიწყო ხარკოვის ოლქში. გახსნა ახალი ფრონტი და დაიკავა რამდენიმე სოფელი. რუსეთის დროებითი წინსვლა სერიოზულ საფრთხეს უქმნიდა ხარკოვს, უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქს, რომელიც საზღვრიდან სულ რაღაც 30 კილომეტრითაა დაშორებული. რუსული შეიარაღება ქალაქიდან დაახლოებით 40 კილომეტრში იყო განლაგებული. 25 მაისს რუსეთმა ხარკოვში სავაჭრო ცენტრი დაბომბა, რა დროსაც 18 მოქალაქე დაიღუპა, მათ შორის ორი ბავშვი. შეტევიდან რამდენიმე დღეში თეთრმა სახლმა წითელი ხაზები წაშალა. Ukraine can use the weapons to target the Russian side of the border near the besieged city of Kharkiv. ვაშინგტონმა უკრაინის მხარეს ნებართვამისას საზღვართან ახლოს რუსეთის ტერიტორიაზე ამერიკული იარაღით შეტევა განახორციელებინათ. ნებართვიდან რამდენიმე საათში უკრაინამ რუსეთის ტერიტორია, ბელგოროდის რეგიონი დაბომბა, გაანადგურა სარაკეტო სისტემები და ხარკოვზე ინტენსიური შეტევა შეაჩერა. გასულ კვირას უკრაინამ გთხოვა მიგვეცა ნებართვა იმ იარაღის გამოყენებაზე, რომელსაც ჩვენ ვაწვით მათ, იმისთვის რომ დაეცვათ თავი რუსეთის აგრესიისგან, მათ შორის რუსული ძალებისგან, რომლებიც საზღვართან ახლოს რუსული ტერიტორიიდან ახორციელებდნენ თავდასხმას უკრაინაზე. და როგორც უკვე გაიგეთ, ჩვენმა პრეზიდენტმა ეს თხოვნა დააკმაყოფილა და გასცა ნებართვა უკრაინელებმა ამისთვის გამოიყენონ ჩვენს მიერ მიწოდებული იარაღი. უკრაინაში ომის დაწყებიდან 2 წლისა და 3 თვის შემდეგ ევროპისა და ამერიკის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მათი შეიარაღების გამოყენების შესახებ ომის მიმდინარეობისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და გარდამტეხი მომენტი იქნება. მარგებარი მთავარი პრობლემა. ლოჯისტიკა იყო რუსეთის აქილევსის ქუსლი ომის დაწყების საათებიდან. და ვიცით, რომ რუსებმა მომარაგების ცენტრები ახლა რუსეთის ტერიტორიის სიღრმეში გადაიტანეს, თუმცა ფრონტის ხაზიდან 40 კილომეტრის დაშორებით არც ერთი მათგანი არ არის. ანუ ეს რას ცვლის? ეს ცვლის, რომ ახლა უკრაინელებს შეუძლიათ მიიტანონ რუსების პოზიციებზე ღრმად დარტყმა და ერთგვარად გაანეიტრალონ ის ლოჯისტიკური ხაზები, რომლის გამოყენებითაც რუსეთი ცდილობს საკუთარი სამხედრო ძალების მომარაგებას დონბასში და ხარკოვის ოლქში. ეს კი მთლიანად გარდამტეხი სურათი.
დემოკრატია, რადგანაც რაც უფრო შორდება მომარაგების ესე ვთქვათ ლოჯისტიკური ჰაბი და ცენტრი ფრონტის ხას, მით უფრო ერთისხრივ ძვირი უშდება რუსეთს და ამას ხო ძალიან რთულდება მომარაგება, იმიტომ რომ თითოეულ სატვირთოს, თითოეულ ტანკს, თითოეულ ყველაფერს ჭირდება თავისი ცალკე დამატებითი მომსახურება, რომელიც ერთისხრივ რთულია და მეორე სულ ლოჯისტიკურად ასე რთულდება, იმიტომ რომ რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო რთულია მონაკვეთის გავლა მშვიდობიანად. აქედან გამომდინარე სავარაუდო არის, რომ ესეც იქნება ერთგვარად სატესტო ვითარება, ახლა ჩვენ რასაც უყურებთ და თუ ამ ყველაფერმა წარმატებით გაამართლა, შეიძლება ვიხილოთ პირიქით უკრაინელების მხრიდან ესე ვთქვათ მოთხოვნა დასავლეთისადმი, რომ კიდე უფრო ღრმად გადაიწიოს ესე ვთქვათ იარაღის გამოყენების ნებართვა და შეიძლება ვიხილოთ ჩვენ 200 კილომეტრიანი მონაკვეთის დაფარვის ზონაც კი. ინისტვის ამერიკის მიერ მიცემულმა ნებართვამ რუსეთი კიდევ უფრო ააღელვა. სამიმის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ სერგეი რიბაკოვმა განცხადება გაკეთა და ამერიკის მიერ გაცემულ ნებართვას მუქარით უპასუხა. მინდა გავაფრთხილო ამერიკელი მოღვაწეები მათ არასწორ გათვლებზე, რომლებსაც შეიძლება ფატალური შედეგები მოხდეს. გაურკვეველი მიზნების გამო ისინი სათანადოდ არაფასებენ იმ წინააღმდეგობას, რომელიც შეიძლება მიიღონ. ეს არის კარგი განვითარება, რომ როგორც იქნა ერები მიხვდნენ, რომ ომის დროს შენ მოწინააღმდეგეს არ უნდა შეუქმნა სამოთხის პირობები, რასაც ჩვენ აქამდე ვაკეთებთ, როდესაც უკრაინას ვუგზავნოთ იარაღის გამოყენებას. ეს აძლევდა რუსეთს გასაკანს მოეკლათ დანაშაულ ადამიანები, ემართათ ლოჯისტიკა ძალიან მარტივად, განელაგები და თავიანთი დანაყოფები უკრაინასთან ახლოს. ასე რომ ეს გადაწყვეტილება ყველა კუთხით ლეგალურად, მორალურად და სამხედრო თვალსაზრისით გამართლებულია, მაგრამ ამერიკის განრჩება შეზღუდვა ატაკამსების და სხვა იარაღის შორ დისტანციაზე გამოყენებისას ჩემი აზრით შეცდომაა. უცნობია უშუალოდ რომელი სახეობის რაკეტა გამოიყენა უკრაინამ, რადგან მათ აქვთ როგორც შორმანძილზე მოქმედი ტაქტიკური ატაკამსები, ისე 267 მმ-იანი მართვადი რეაქტიული GMLRS-ები და MLRS-ები. რაკეტის ბოლო ორ სახეობას 45 და 75 კმ-მდე შეუძლია სამი წლის განადგურება, ხოლო ატაკამს 300 კმ-მდე რადიუსში შეუძლია მოწინააღმდეგის შტაბებისა და მართვის პუნქტების განადგურება. თუმცა უკრაინას ვაშინგტონისგან ჯერ არ აქვს ნებართვა გამოიყენოს ბალისტიკური რაკეტა ატაკამსი. ამის მიუხედავად უკრაინამ რუსეთს გარკვევით დაანახა, რომ რუსული თავდაცვის ქოგა აღარ მოქმედებს. უკრაინა დასავლური შეიარაღებით წდება ყველგან ყველა სამიზნეს. უკრაინელებს ახლა აქვს უპირატესობა, რომ მათ იციან ამ ფართო ტერიტორიების დაცვის კონკრეტული წერტილები სამდამიდან ონიერიშები და რაც ყველაზე მთავარია, დასავლური დახმარება არა მხოლოდ იარაღის მიწოდებაზე ან იარაღის ესე ვთქვათ ნებართვაზე გაიცა, არამედ დასავლური დახმარება ასევე ორიენტირებულია იმაზე, რომ აღმოაჩინონ ის ზუსტი რუსული პოზიციები, რომლის დაბომბვას უნდა მოახერხონ უკრაინელებმა. აი ეს კი მთლიანობაში ნიშნავს, რომ რუსეთის უსაფრთხოების ქოლგა, რომელიც ამდენ ხნის განმავლობაში იყო აქცენტირებული იმაზე, რომ ვერავითარებდნენ დრონი ან ასე ვთქვათ რაკეტავერ შეაღწევ და სინამდვილეში უკვე ჩამოშვა. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი სხვადასხვა უცხოურ გამოცემებთან ინტერვიუში ნათლად მიანიშნებს, რომ უკრაინას სჭირდება უფლება გამოიყენოს შორმანძილზე მოქმედი მძლავრი იარაღი, რომელსაც რუსეთის ტერიტორიაზე უფრო ღრმად შეუძლია სამიზნეების განადგურება, ვიდრე ხარკოვის მეზობელი სასაზღვრო ტერიტორიებია. ამ აკრძალვის მოხსნის გარეშე უკრაინა ვერც სხვა შორი მოქმედების რადიუსის რაკეტებს გამოიყენებს, რომელსაც სხვა მოკავშირე ქვეყნები, კერძოდ დიდი ბრიტანეთი აწვდის. ამ შემთხვევაში საუბარია შტორმ შედოუს ტიპის ფრთოსან რაკეტაზე, რომლის მოქმედების მანძილი 250 კილომეტრია. აპრილის მიწურულს ოფიციალურმა ლონდონმა განაცხადა, რომ უკრაინისთვის გამოყო ქვეყნის ისტორიაში ყველაზე დიდი 617 მილიონი დოლარის დახმარების პაკეტი. სამხედრო პაკეტში შევა 1600-ზე მეტი შემტევის საზენიტო რაკეტა, მათ შორის შტორმ შედოუებიც. ამ ფაქტის კომენტარებისას დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დევიდ კამერონმა განაცხადა, რომ უკრაინას შეუძლია განახორციელოს დარტყმები ბრიტანული იარაღით რუსეთის ტერიტორიაზე. Russia has launched an attack into Ukraine and Ukraine absolutely has the right to strike back at Russia. German government here in Berlin has authorized Ukraine to use weapons supplied by Germany to strike certain military targets inside Russia. 31 მაისს ცნობილი გახდა, რომ უკრაინას გერმანიამაც მისცა ნებართვა მისგან მიღებული იარაღი რუსეთის ტერიტორიაზე დარტყმებისთვის გამოიყენოს. ამის შესახებ განცხადება გერმანიის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა შტეფან ჰებერშტრაიტმა გააკეთა და გადა ცხოტილება ხარკოვის ოლქზე ბოლო დროს რუსეთის სასახლიდან განხორციელებული თავდასხმებით ახსნა.
ამასთან ერთად საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განცხადება გააკეთა და თქვა რომ უკრაინას მოიერიშე თვითმფრინავებს მირაჟ 2000-ებს გადასცემს და მათ პილოტებს შესაბამის წვრთნას საფრანგეთში ჩაუტარებენ. ასევე ცნობილია რომ ყველა ის ქვეყანა დანია, ნიდერლანდები, ნორვეგია, ბელგია, რომელიც უკრაინას F-16 ტიპის საბრძოლო თვითმფრინავებს გადასცემს, ნებართვას აძლევენ უკრაინას გამოიყენონ ავიაცია რუსეთის ტერიტორიაზე იერიშების განსახორციელებლად. იმას ეკნება საჰაერო მხარდაჭერა და მეტი საჰაერო დომინაცია, იმიტომ რომ უსაფრთხოება უკრაინის თავზე უკეთაც არის დაცული ზოგიერთ მონაკვეთში, ვიდრე თავად რუსეთის ტერიტორიაზეც კი ზოგიერთ მონაკვეთში, რა თქმა უნდა, არა ყველგან. ეს მნიშვნელობს იმას, რომ უკრაინელებს ახლა ექნებათ უპირატესობა, შეუძლიათ მოიპოვონ უპირატესობა ჰაერში და განახორციელონ საჰაერო მხარდაჭერა საკუთარი სამხედრო ძალებისათვის. ეს სამხედრო ძალები გადაადგილდებიან არა მარტო ქვეითებად ან ტექნიკით ან ასე შემდეგ, ეს არის ერთი დიდი 800 კილომეტრიანი, ესე ვთქვათ, ფრონტის ხაზი უშუალოდ დონბასისა და ხარკოვის მიმართულებით და ამ წარმატების შემთხვევაში, ასე ვთქვათ, საჰაერო მხარდაჭერის წარმატების შემთხვევაში რუსეთის, როგორც ვთქვა, რუსეთის უსაფრთხოება ფრონტის ხაზზე პრაქტიკულად მთლიანად იცვლება. იმიტომ რომ რუსეთის უსაფრთხოება ახლა იმაზე დგას, რომ კი შეიძლება უკრაინელებმა რაკეტები დაგბომბონ და რასაკეთებ დარტყმა მიაყენონ, მაგრამ საჰაერო ეს სტაფი მხარდაჭერა მათ არ აქვს. აი ეს თუ შეიცვალა, გამიგვი რომ ახლა უკვე ძალთა ბალანსი ან ძალთა ეკვილიბრიუმი უშუალოდ ფრონტის ხაზზე უკრაინის სასარგებლოდ იცვლება. რუსეთის ტერიტორიაზე დასავლური იარაღის გამოყენების ნებართვის გაცემის შემდეგ პუტინმა ომის არეალის მასშტაბური გაფართოება დაანონსა და დიდ ბრიტანეთს დაემუქრა, რომ მათ მტრებს იარაღით მოამარაგებს. მეტყვის რომ შეიძლება ფრონტის ხაზი ისეთი იარაღით მოამარაგო, რომელთაც შეტევას განახორციელებენ ჩვენს ტერიტორიაზე და პრობლემებს შეგვიქმნიან. მაშინ ჩვენ რატომ არ გვაქვს უფლება ჩვენი მსგავსი ტიპის იარაღი მივაწოდოთ სოფლიოს იმ რეგიონებს, რომლებიც თავდასხმას განახორციელებენ იმ ქვეყნებზე, რომლებიც ამას რუსეთის მიმართ ჩადიან? შედეგი შეიძლება ასიმეტრიული იყოს. ჩვენ ამაზე ვიფიქრებთ. პუტინის შანტაჟს უკვე მოხვა უკრაინის მთავარი მოკავშირე სახელმწიფოს ამერიკის შეერთებული შტატების პასუხი. ჯო ბაიდენმა განაცხადა, რომ ამერიკა უკან არ დაიხევს და ომში მყოფ უკრაინას გამარჯვებამდე მხარს დაუჭერს. ამასთან ერთად 7 ივნის პარიზში გამართულ შეხვედრაზე ამერიკის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკის სახალხოდ მოუხადა ბუდიში ამერიკული შეიარაღების მიწოდების დაგვიანების გამო და უკრაინისთვის დამატებით 225 მილიონი დოლარის დახმარება დაანონსა. Not knowing what's going to happen in terms of funding. ამ ყოველფრის პარალელურად უკრაინის პრეზიდენტი განაგრძობს მოკავშირე ქვეყნების პირველ პირებთან ოფიციალურ ვიზიტებს. 7 ივნის ელისეის სასახლეში ზელენსკი პარიზში ემანუელ მაკრონსა და ჯო ბაიდენს შეხვდა. სიმბოლურია, რომ დასავლეთისა და ამერიკის მხრიდან გაცემული ნებართვები დაემთხვა ნორმანდიაში მოკავშირეთა ჯარების მე-14 წლისთავს. ჯო ბაიდენმა სწორედ წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე წარმოთქმულ სიტყვაში თქვა, რომ თავისუფალი სამყარო უკრაინის გვერდით დგას და არ დანებდებიან რუსეთის აგრესიას. მან პარალელი მეორე მსოფლიო ომში ნაცისტური გერმანიისგან ევროპის გასათავისუფლებლად მოკავშირეთა ბრძოლასთან გაავლო. უკრაინული დიპლომატია აზიის ქვეყნების მიმართაც ძალიან გააქტიურებულია. ვოლოდიმირ ზელენსკი 3 ივნის სინგაპურში თავდაცვის სამიზნე ჩავიდა, რომელსაც რუსეთი არ ესწრებოდა. უკრაინის პრეზიდენტი ასევე შვეიცარიაში მშვიდობის სამიზნე დაესწრება, რომელშიც მონაწილეობა 107 ქვეყანამ და საერთაშორისო ორგანიზაციამ უკვე დაადასტურა. სამიზნე რუსეთი მიწვეული არ არის. სამაგიეროდ სამიზნე მიწვეულია საქართველო, თუმცა გაურკვეველია დაესწრება თუ არა ვინმე საქართველოს მთავრობიდან აღნიშნულ სამიზნეს.